ეზოში ვიყავი ახლა ბალახვჭრიდი და უცებ დარეკეს, რომ მზად არიან, მოდი თუ გინდა წაიყვანეო. 3.5-მდე თუ მოხვალო ბაზარი არაო, თუ არა მერე მომავალ კვირაშიო. ამიტომ გავრბივართ ახლა. In a quarter mile, turn left. და აი ისიც. თქვენს წინაშე. არა, მართლა კი არა. ხოხობი მეგობრებო, ყვითელი. ყვითელი ხოხობი. Oh my God, it's so beautiful. Andrea, look at that. Wow. It was a prefabricated, but then we kind of put it up on the rollers. ყვითელი რა ლამაზია, ბიჭო. ესეთი არასდროს არ მინახავს მეგობრებო. შებ რო გითხრათ რა, სად ვართ? ფერმაში ვართ მოსულები. რა უნდა ვიყიდოთ, ახლა ვენახავ. წერი მეგობრებო. That and they'll hunt those and the პატარა მწყერები. looking at now. Those are pheasant, and then down there are the ნუ სამწუხაროდ სეტკებში უკეთესად ვერ განახებთ, მაგრამ მწყერია რა. and then those are turkeys, and I have some geese in down there. Oh wow, this is beautiful. აგე სხვანაირი მწყერი ალბათ? ესენი ბატები, იხვები, რაც არის. ესე წიწილები. ტიპის ქათმებია ნახე. ეს რანაირი რა ფრინველია რა არის ეს? არ ვიცი ესენი რა არის. ჩაქს, ჩაქს. სველია ცოტა ბალახი. კიდე რა ვიყავთ, აბა ნახოთ. It's wet. იმდენი წვიმს მეგობრებო, ჩვენსკენ რომ მინდა ტბები დგას იმინა ეზოებში. აგე იხვები. სხვათა შორის გვინდოდა იხვებიც, მაგრამ ანუ ამდენი მიწა არ მაქვს ფიზიკურად რა. ზოგი რაზე წუწუნებს, ზოგი რაზე. აგე იხვები. თუ ბატები, თუ რაც არის. აგე ინდაურს ვენაცვალე. ოი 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 ოი. ე გენაცვალე ინდაური. ნუ ჭიჭყინებ. კიდე რაებია? ხოხობი იყო ძალიან მაგარი მეგობრებო. აქ რაებია? ანუ რამე არ მიკბინოს თუ ღმერთი ქათმები. ოკეი. ხო, ფოკუსის გამო ბოდის გიხდით მეგობრებო, იმაში მეც ვერ ვშვები ვერაფერს. ანუ კლეტკებშია ყველა რა. ხო და კლეტკებში რო არის ბევრს ვერ ვშვები ვერაფერს. ოპა, ეს რა არის? დამიწერეთ კომენტარში, ვინც მე მგონი ხოხობია ესეც, იცი? კი. ხოხობია. აია, what is this? მე მგონი ხოხობია. ოპა, ოპა, ნაგინო, ხომ მშვიდობო, ხოხობს ვენაცვალე. ამ შეგაშინე, გაუხარდა. ისაო. ჩემი საყვარელი იუთუბერი მოვიდაო რა. დაშვერდიო. პოზე ხარ. გამოიწერე შენ არხი, დალაიქე ვიდეო და ვაგრძელებთ მოგზაურობას. თუ რა ვიყიდეთ ჩვენ? მაგას ნახავ სახლში რომ მივალთ. მანამდე არ განახებ. ისე ეჭვი თუ გაქვს რა ვიყიდეთ. ეს კიდე თხები, მაიმუნები. ფიქაქს რა ქვია ქართულად? ო, ეს არის. Those are girls back there. Those are Yeah. girls. Ooh, they stink, huh? You, they stink. It looks like all ისე მიწა თუ გაქვს და ცოტა ნერვები და ხალისიც უნდა, რა თქმა უნდა. ცოტა ბევრი თავისუფალი დრო, ძალიან კაი გასართობია რა. გართობა ეგერთი, ნუ ცხოველები და ეგეთი რაღაცები, ძირითადად უფრო ცხოველები. გართობა ეგერთი და მერე მეორე პროდუქტიულია რა თან, ხვაზე ხარ და ასწორებს. არ ვიცი, მომავალში იმედი მაქვს იქნება საშუალება, რომ უფრო მეტი მიწა გქონდეს და სხვა რაღაცეებიც მოვაშენოთ. იმინა, გული აბაშაში ვარ ბრატ. Let him go. Yara, come. Yara, where you going? What? He's დავიძარით სახლისკენ და მივხედოთ ჩვენს ახალ შენაძენს. თორე ყუჩიზიან ახლა და თან ცხელა. ანუ ძალიან უცნაური ამინდებია მეგობრებო. ჯერ მთელი 2-3 დღეა თუ 4 დღე დაჟე იქცევა ქვეყანა და მერე უცებ იმინა სასწაული მზია. I like this place, Andrushka. This is nice. ძალიან კარგი ადგილი იყო. სამომავლოდ რამე რო დაგჭირდეს, კაი ადგილი აღმოვაჩინეთ. კიდევ ფერმა რა. სადაც ცხოველებს ყიდიან. მაგერ ვაზია გაშენებული, ბაზარი არა. ვაზიც არ იქნება ცუდი დიდი. How about the grapes? Andrea. Grow them? Grow them, yeah. No? Okay, she says. მეგობრებო, ქათმემა სახე გააძვრეს ერთ კვირაში. ერთ კვირაში სახე გააძვრეს მთელს ბალახს, რაც აი ამ საქათმეში იყო. აი ეს საქათმე იყო სულ მწვანე, სანამ ეს ქათმები ეძახე შენ თუ დინოზავრები მოვიდოდნენ. всё, სადღა არის სიმწვანე, აღარაა სიმწვანე. ნუ დღეს ბალახი მოვჭერი და აი ამას დავუყრი, მაგრამ ამ სისწრაფით არ ვიცი ძმაო, სახე გააძვრეს. არის open door ბარი? This one? Yes. მაგრამ არა უშავს, დავაპურებთ რა. ნუ ეს კაი არის, ახლა ხშირად მექნება ზაფხულში ბალახი მოსაჭრელი და ეგ პრობლემა არ შეგვექნება. და აი აქ დავყრით ხოლმე. ოი ოი. ქათმებო მევედი. Holy moly მაკარონი. იარო. What? You wanna dump this? Yeah. Go for it. Can you? Well, why won't this come out? Just put here, bud. Yeah. And move back. Okay. There we go. I'll watch. Well, take it out. Yeah. Ah, კარგი რა, too much questions. I put it where? No, come this way. ბაჭიებსაც დაუყაროთ ცოტა. How much you want? Get one or two more. Just dump there. There we go. Just dump it. Give more. Go for it. What? More. Try. Go for it. No, it's Yeah, all right, that's gonna be enough. That should. All right. Yep. Besides, they have their food too. They're eating the pine shavings. Hello, bunny. Yeah, have fun. წყალს სვავენ, საჭმელსაც ჭამენ. მეტი რა უნდა ქნან ახლა? ო, ანდრიამ რაღაცა ნერგები იყიდა კიდე და ამასაც სავარაუდოდ დავთესავთ დღეს. ნუ ადგილზე გავარკვევთ რა რა არის. არის, show me your belt. ახე არის რა ბელტი აქვს. Me a cowboy boy. That's cool, არო. ქათმებს იმინა მაგარი გაუსწორდა, ნახე იმინა. Bye, ბიჭო. ხალიჩა გაუკეთეთ ბალახების. ნახე რა დღეში არიან. ნუ, როგორც აღვნიშნე, კაი ამბავი ამაში ის არის, რომ ყოველ კვირას იქნება ამდენი და ამაზე მეტი ბალახი, ასე რომ ეს პრობლემა არ გვექნება. და რაც ზედმეტი იქნება. ხო და ასევე რაც ზედმეტი იქნება ბალახები, მოვაწყობთ პატარა ადგილს, სადაც ჩავყრით და დავაკონსერვებთ და ახლობით ეგ იდეა არის რა, ბოდიშვიხთი ახლა ქართულად არ ვიცი რა ქვია. მაგრამ შევინახავთ მოკლედ და თივად ვაქცევთ, რაც სავარაუდოდ გამოგვადგება. მოდი ახლა მივხედოთ იმას, ყველაზე მთავარს მივხედოთ დღეს რაზეც არის ეს ვიდეო. ესე მოვაწყვეთ მოკლედ ეს პატარა გალია. ახლა აქ ჩაუყრით საჭმელს. შენ გაინტერესებს ალბათ რა არის, ხო? აი ესე ჩავყაროთ აქ საჭმელი. ნუ, სავარაუდოდ წავალთ და უკეთეს ვიყიდით, ეს ახლა გავაკეთე უცებ. რაც არის ამ ეტაპზე ეს არის. იმიტომ რომ ჯერ კიდევ მანქანაში ზიან ჩვენი ჩიტები და დროა რომ გადმოვიყვანოთ. მოკლედ არ ვიცი ეს რამდენად იმუშავებს, მაგრამ ეს არის რაც არის. იმედი მაქვს დროებით არ აუშავს. ახლა ჩაუყრით ცოტა თივას და შემდეგ წავალთ და გადმოვიყვანთ ჩვენს ჩიტებს. ეს გახლავთ მეგობრებო თივა. ცოტა ჩაუყაროთ. წყალიც არის უკვე. I think that's it. აი აქ ზის ჩვენი ჩიტები. ახლა მთავარია რომ არ გაგვექცნენ ესენი. Donuts. რა არის ამაში? ახლა ვენახავ. I want donuts. Daddy. Daddy, donuts. That's not donuts არო. ხო. როგორც აღვნიშნე, მთავარია რომ არ გაგვექცნენ. გამოიწი არო, she's recording. This is a bad idea. ეს ერთი მეგობრებო, ეს გახლავთ მწყერი. მოვიყვანეთ მწყერები. ეს ერთი. სულ ყავს 6 ცალი. What? ხო, დედალი რომელია და მამალი რომელია, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცით, იმიტომ რომ ეგეთი მარტივი შესამოწმებელი არ არის. ეს ორი. Only babies. ესიც სამი. სამი. Can I touch one? No, you can't, buddy. Oh, you can, you can. Hey, touch it. You like them? Uh-huh. ამბობენ მწყერის კვერცხი ყოფილა საუკეთესო. ასე რომ წავალთ და გავტესტავთ. ანუ წავალთ და გავტესტავთ რა არის? გავტესტავთ. ან კვერცხი შეგრჩება, ან ხორცი მწყერის. და ესეც მეექვსე. That's it. That's it. Like soup in there. აი ესე გამოიყურებიან მეგობრებო ჩვენი მწყერები. ეს არის ტექსასური რაღაცა მითხრეს, არ ვიცი რა არის ზუსტად. მაგრამ ნუ 6 ცალი გვყავს. ნახოთ რა მოუვათ. თქვენთან ერთად. ოპ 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 ოპ, ჩამოსკლინდა უცებ. ეგ იმათო რა, ვინც უყურებს და არ იწერს. მოკლედ, საჭმელი აგერდებს, სასმელი აგერდებს. They look really cute. Do you like it, Aro? Yeah. Yeah? Yeah. Are they cute? Yeah. How about you, Aya? Yeah. Oh, I don't like that though. It looks shitty. You're probably scared of us. What? მოკლედ მეგობრებო, ეს საქათმე. ხო, კიდე მართლა, ვინც არ იცით. აქ 5 ცალი კია, მაგრამ 5 კიდე პადვალში გყავს. ისინი იზრდებიან, ახლა რომ ცოტა წამოიზარდნონ და შემოუერთდებიან ჯიგრებს რა. ხო, აქით საქათმე, აქით კურდღლები. კურდღლებზე წავიკითხეთ თქვენი კომენტარები მეგობრებო და ვიცი რასაც იძახით, კედლები უნდა ქონდეს, რომ მინიმუმ ორ მხარესო, რადგან ქარმა არ დაუბეროსო და რაღაცა. ანუ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ნატურალურ პირობებში გაიზარდნონ ესენი, თუ იმოღვაწეონ, როგორც არის. ასე რომ, აგერ ბუჩქები, მეგობრებო, ხედავთ. ქარი რო გითხრათ ახლა ამ კუთხეში ქარი მათ არ ამგონია აწუხებდეთ. ნუ ჯერ მაინც ზაფხულია და ეს პრობლემა არ იქნება და რა ვიცი, საშემოდგომოდ ან ზამთრისთვის თუ მანამდე მივლენ ეს კურდღლები, მერე მოუფიქრებთ ნამდვილად რაღაცას და ამ კუთხეში იქნება ჩვენი რა ქვია, what's the name of it? მწყერი, მწყერები. ხო, სიმართლე გითხრათ, აი ეს პატარა რა გალია, მაინც და მაინც ახლა არ მომწონს. თავიდან ეს გალია ვიყიდეთ, რომ აი ეს კურდღლები გაგვენაწილებია. ანუ მამალი აქით გადმოგვესვა და დედლები იქით ყოფილიყო, ან როგორც არის რა, მაგრამ მერე უცებ გადავწყვიტეთ, რომ წამოდი მწყერები ვიყიდოთო და აგერ თქვენი მწყერები. დავიწყეთ მწყერის ბიზნესი. ამას უკვე აგიმარებს, ნახე, იმინა ძინავს, ბრატ. რა გაძინებს, ბიჭო? შემოდიწყებ და ანდრუშკა დარგვას რაღაცეების და გამოვასწარე. მეც მინდა მონაწილეობა მივიღო, ვითომ რაღაცას ვაკეთებ. ой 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 ой, მოვიდა ოთახის რა იყო და. თან წეხან დავიწყე დაედიტება და უცებ გადმოვიხედი იქიდან. და ანდრუშკა უკვე დარგვას იწყებდა რაღაცეების და შემოვარდი ეგრევე. ანდრუშკა, how we doing? We're doing. We doing? Easy, guys. These are strawberries. ეს არის მარწყვი, მეგობრებო. Strawberries. Okay. Both of them? Mommy, take Easy, იარა. Come here, baby. Come here, იალა. რასაც უნდა დარგვა. ეგ რა არის? What is that? Cucumber. ეს არის კიტრი. ეგ კიტრი. ბაზარი არა. Yeah. How about this? იარა, what are you eating? Blueberry. Where you get the blueberries from? Sorry. არის. არის მინდა კიშკით მოძრაობს. ეგ რა არის? What's that? Sage. Sage? What is a sage? It's a herb. Herb? Yes. რაღაცა მწვანილია მოკლედ მეგობრებო. ეს პიტნა. I know what's that. Dill. არა, პიტნა კი არა, კამა. This is eggplant. ეს არის ბადრიჯანი. იარა, no. Come here, babe. Come here. What are those flower ones? These are flowers. Just flowers? ეს ყვავილებია უბრალოდ. This is cauliflower. What is that? Cauliflower. White. White broccoli. კომბოსტო, ყვავილოვანი კომბოსტო მეგობრებო. They all same? This is broccoli. ეს ბროკოლი, ბროკოლი. These are snacking peppers. ეს არის ალბათ უფრო ტკბილი პეპერი როგორ იქნება? წიწაკა, რავი. That guy has a video. ბულგარული სტილში რა, ბულგარული სქემა არის. მეგობრებო, ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ რაღაცეები რაც დავთესეთ, როგორც მოგახსენეთ ვიდეოში, 4 დღის განმავლობაში ჩამოიქცა ქვეყანა და ახლა ეს ყველაფერი გამოიყურება ასე. რაღაცეები სავარაუდოდ გაიხარებს, რაღაცეები ვერ გაიხარებს და რაც ვერ გაიხარებს, მეგობრებო, მერე მოგვიწევს აი ესეთი ნერგების ყიდვა, რომ თავიდან დავთესოთ. დიდი პრობლემა არ არის ეს, მაგრამ ნუ ანდრიას უყვარს ხოლმე, რომ თვითონ გაზარდოს, თესლიდან გაზარდოს თვითონ და მერე ის ჩარგოს ხოლმე. სამწუხაროდ მეორე წელია უკვე ვაკეთებთ, აკეთებს ანდრია უბრალოდ. თითქმის ყველაფერი გვაქვს სახლში ვზდით, მაგრამ მერე გარეთ რო გამოდის უკვე ვეღარ იზრდებიან. არ ვიცი, არ მინდა ხოლმე რომ ხასიათი გაუფუჭო, თორე ანუ ამის ყიდვა უფრო იაფი ჯდება ვიდრე მაგეების გაზრდა, მაგრამ მინდა რომ ვისწავლო და მე ვინ ვარ, მე ვინ მეკითხება, რატომაც არა, ისწავლე ანდრია. მე მგონია რომ ესენი არიან ბალახები, ანდრია მეუნება რომ ეს არისო სალათის ფურცლები. ნუ მე არასდროს მინახავს ესენი როგორია, მაგრამ არ ვიცი, მე ჩემთვის ეს ბალახებს უფრო გავს, მაგრამ აშკარაა რომ სალათის ფურცლები აქვს აქ დარგული. ასე რომ ბოლოს ნახავთ რა მოვა აქ. იოი, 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 მთელი ოჯახი ჩართულია მოკლედ იმაში. ხუნათესვაში. What are you doing, არრო? What are you doing? ხო, ეს იმათვის, ვისაც ისაო, ტალახშიც რო ათამაშოთ ბავშვებიო, სულ ტალახში არ არიან ამ ოთხხვრილები? ვინ უშლის ერთი რო? He's making plants. What plants, აია? Planting plants. Yeah. Replanting. Oh. He's like, Mama, replant some plants for you. აქეთ კიდე ყვავილები. შვენიერი. Oh. მოკლედ მეგობრებო, დავთესე, მე დავთესე, იმიტომ რომ ანდრიას ბავშვი არ ასვენებს, დარბის წინ და უკან ეს და როგორც ხედავთ, აი ამაზე უბრალოდ არ გვინდა რომ წაიქცეს და ამიტომ ერთმა უნდა ზდიოს ბავშვს. მოკლედ, დავთესეთ რაღაცეები. აი ესე გამოიყურება. აქითაც ეს, აი აქითაც ცოტა და რა თქმა უნდა კიდე გვაქვს ადგილი რომ რაღაცეები დავთესოთ. რა მინდა გთხოვოთ მეგობრებო? თუ რამის წაღებას აპირებთ ამ ვიდეოდან, წაიღეთ ჩემი შეცდომები, რომელსაც მთლიანად ამ პროცესში დაუშვებ. ეს არის ქათმების გაზრდა, ეს არის კურდღლების გაზრდა, ეს არის მწყერის გაზრდა, ეს არის ბოსტანი. ჩვენ ახალი ვართ ამ ამბავში, შენ შეიძლება მეტი იცი და მერწმუნე, მადლობელი ვარ, ძალიან მადლობელი ვარ თითოეულ თქვენგანის, ვინც კომენტარს ტოვებს და ცდილობს რომ რაღაცები მასწავლოთ. მაგრამ აი ესე მარტივი რო იყოს ეს ამბავი, დამერწმუნეთ, არავის არასდროს არ ექნებოდა პრობლემა. და რას გულისხმობ ამაში? გულისხმობ იმას, რომ გააჩნია ლოკაციას, გააჩნია მიწას, გააჩნია ჰავას, როგორი ამინდი დაგემთხვევა, როდის დათესავ და ასე შემდეგ. მოკლედ, ბევრი რო არ გავაგრძელო, ყველას უღრმეს მადლობას გიხდით კომენტარებისთვის. მაქსიმალურად ვეცდები და ვცდილობ, რომ გავითვალისწინო ეს ყველაფერი. ეგ ერთი. მერე მეორე, შეცდომებს, რომელსაც ხედავთ ჩემს ვლოგებში, ანუ ეს არის, როგორც აღვნიშნე, ბოსტანი იქნება თუ ცხოველები, მინდა რომ აქედან ისწავლო ის, რომ რა შეცდომა არ უნდა დაუშვა და რომელი იყო შეცდომა, ამას ალბათ წლის ბოლოს გავიგებთ, რა გაიხარებს, რა დაყრის მეტ ბაჭიებს, რომელი დაგვიდებს კვერცხს და ასე შემდეგ. ამას ვეცდები მაქსიმალურად რომ გაგიზიაროთ, არაფერს დაგიმალავთ, შეცდომებს უეჭველი გაგიზიარებთ, რომ თქვენც არ დაუშვათ იგივე შეცდომები. დღეისათვის სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისთვის და შევხვდებით მომავალ ვიდეოებში. Peace, amigos!